Paris's policy of Sakartvelos 21 მოქალაქე დააკავა ინფორმაციას დაესწრეს ფიდაროს ინტერნეტ ვერსია ავრცელებს გამოცემის თანახმად კანონიერი ქურდების მიერ მართულ მაფიოზურ დაჯგუფებას საფრანგეთის პოლიცია ინტერპოლისა და ევროპოლის ანალიტიკოსებთან ერთად ბოლო 10 თვის განმავლობაში აკვირდებოდა. კრიმინალურ ჯგუფს ძარცვის 200 შემთხვევა ედება. ბრალად ფიდაროს ავტორი ვარაუდობს, რომ დაკავებული ჯგუფი უფრო მსხვილი კრიმინალური ბანდის ნაწილია და მალე მსხვილ მასშტაბიან დაპატიმრებებს უნდა ველოდოთ.